მოგესალმებით. მოგესალმებით შუადღე მშვიდობის. დღეს ტრადიციულად ძალიან საინტერესო თემებზე უნდა ვისაუბროთ, თუმცა გადაცემის პირველ ნაწილში უნდა შევეხოთ უკანასკნელ დღეებში და უკანასკნელ კვირებში განვითარებულ მოვლენებს, კონკრეტულად სექსუალური ძალადობის მიმართულებით. მთელი ქვეყანა და ქალაქი ამაზე საუბრობს, თუმცა ძირითადად მაინც აქცენტები კეთდება სამართლებრივ მხარეზე და სამართალწარმოებაზე და ჩვენ დღევანდელ გადაცემაში შევეცდებით უფრო ფსიქოლოგიურ წრილში ვისაუბროთ, თუ რა გავლენას ახდენს სექსუალური შევიწროება და სექსუალური ძალადობა ქალებზე და გოგონებზე. და ზოგადად მოზარდებზე. და ზოგადად მოზარდებზე, ხო, და დღეს ანა აბაშიძეს ჩვენი თანაწამყვანი ანების რუბრიკიდან მოგესალმებით ანა. მოგესალმებით. და სტუმარად გყავს მაია ცირამუა, ფსიქოლოგი, რომელსაც ჩვენი მაყურებელი ძალიან კარგად იცნობს. კი. მოგესალმებით. მოგესალმებით. მოგესალმებით, პირველში მაიას მადლობა, რომ ჩვენთან ერთად არის დღეს და საკმაოდ ძიმე თემა, რომელზეც გვინდა ვისაუბროთ, ოღონდ ცოტა განსხვავებული კუთხით. პრობლემა არის ის, რომ არ აქვს მნიშვნელობა ზრდასრულ ქალზე ლაპარაკი თუ ბავშვზე. საზოგადოებაში ისმევა მთავარი შეკითხვა, მათი მხრიდან მთავარი შეკითხვა, რომ მაგალითად თუ ეს მოხდა წლების წინ, აქამდე სად იყო და სხვათა შორის ყველაზე ცუდი ის არის, რომ ამ კითხვას ხშირად პროფესიონალები ცვამენ. მაგალითად სასამართლოში შეიძლება მოისმინოთ ამგვარი შეკითხვა, ან კიდევ როგორ წარმოუდგენიათ შევიწროების მსხვერპლი, როგორ უნდა გამოიყურებოდეს, როგორ უნდა მეტყველებდეს, უნდა იყოს საერთოდ სიცოცხლე უნდა ეტყობოდეს თუ განადგურებული უნდა იყოს და ესეთი стереოტიპები ძალიან ბევრი ადამიანის თავში ტრიალებს და შემდგომ მათი აზრი ასე ფორმირდება. განსაკუთრებით პოლიტიკოსებს თუ შევხედავთ, შეიძლება ვიღაცამ თქვას, რომ ეს პრობლემა კი არ არის მათი стереოტიპული აზროვნება, არამედ კარგად გააზრებულია, თუმცა მე მიმეჩნია, რომ ორივეა. ორივეა არიციან პოლიტიკოსებმა რა დამაზიანებელია, როგორი რთულია იმაზე საუბარი, რომ შენ შევიწროება გამოვლილი ხარ. სხვა უფრო მძიმე შემთხვევებზეც რო არ ვილაპარაკოთ და ეს ერთი ხელის მოსმით შეიძლება ადამიანის ემოციური უსაფრთხოება კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენონ. ეს ერთი თემა, რაზეც გვინდა რომ ვილაპარაკოთ და მეორე თემა განსაკუთრებით ბავშვების საყურადღებოდ. შევიწროება სექსუალური არ არის სისხლის სამართლის დანაშაული, ის არის სამოქალაქო და ადმინისტრაციული პასუხისგებლობის სფერო, თუმცა სრული პასუხისგებლობა ხა მაიაც და მე თანხმება, მაია პირდაპირ ადამიანებთან მუშაობს, ვისაც ესეთი გამოცდილება აქვს, ძალიან ძალიან მკრთალი ზღვარი გადის შევიწროებასა და უკვე ძალადობრივ ქმედებას შორის და უფრო მეტიც ძალადობა გამოვლილ ადამიანებთან საუბრის დროს ხშირად მოუყოლიათ, რომ თავიდან იწყებოდა შევიწროების ეტაპით, ანუ და ჩვენ ვილაპარაკებთ შევიწროებას რას ვეძახით. მანამდე სანამ ამ კონკრეტულ თემაზე გადავალთ, მინდა რომ ვიდეო შევთავაზოთ ჩვენს მაყურებელს, თუ შეიძლება რომ გაუშვათ ვიდეო და გავაგრძელებთ შემდეგ საუბარს. ახალი მეზობლები ყავს პირველ სართულზე. ოჯახია ცოლი, ქმარი და ერთი შვილი. ცოლ-ქმარი დედაჩემზე და მამაჩემზე ცოტა უმცროსები არიან. პირველად რომ შემხვდა სადარბაზოში ახალი მეზობელი ომარი, მივესალმე, ისიც მომესალმა, გამარჯობა, გენაცვალეო და გამიღიმა. ახსოვს რომ გულიანად გამიღიმა. გავიფიქრე თავაზიანია ეს ადამიანი და ცდილობს ახალ სამეზობლოს მოერგოს თქო. მეორედ უკვე ერთი კვირის მერე შემხვდა ეზოში. ლექციიდან ვბრუნდებოდი, მივესალმე და მომესალმა. ისევ ღიმილით, გამარჯობა გენაცვალეო, მომეჩვენა რომ გენაცვალე ცოტა გაწელა და დამარცვლა. მზერაც ჩამრჩა, ცოტა გამიკვირდა. შემდეგი შეხვედრის დროს მისალმება უკვე აღარ მესიამონა. გამარჯობა ცუნცულო და თვალი ჩამიგრა. დედას მოუყევი, ეს ომარი ცოტა ზედმეტად ხომ არ მეფლირტავება თქო. არა, გეჩვენება მამაშენი სტოლია, თითქმის შენ ხელა შვილი ყავს, ხომ არ გაგიჟდიო. მერე უკვე არაფერს უყვებოდი. მერე სალამს თვალის ჩაკვრაც ახლდა ხოლმეთან. მაგრად არ მსიამოვნებდა, შევწუხდი უკვე, გარეთ გამოსვლისას დაძაბული ვიყავი, ეზოშიც თითქმის პარტიზანულად შემოვდიოდი ხოლმე.
ძმას ვერ ვეტყვი ვერც მამას, ან არ დამიჯერებენ და თუ დამიჯერეს მამა დალევს და საქმის გაურჩევს, მაგის თავი არ მოქვს. ძმაც შარიანია. ერთხელაც გამოვედი სადარბაზოდან, გახარებული ომარი არ შემფეთებია, მივდივარ ლექციაზე და სტვენა ისმის. არ ვაქცევ ყურადღებას, მაგრამ სტვენა მიმახედა და ომარი მისტვენს და მეძახის. მოდი ცუნცულო. დაქალს უყვებდა, შენ რას სულ ეგეთი რაღაცეები გეჩვენება. გახსოვს ერთი წლის წინ ვიღაც ბიჭი რომ დაგდევდა და გიღიმოდაო? მე ვპასუხობ, ეგ ჩემხელა ბიჭი იყო და 100%-ით დარწმუნებული ვარ ვევასებოდი და ვერ ბედავდა გამოლაპარაკებას. ლექციებზეც მაკითხავდა, ეგ სიტუაცია მსიამოვნებდა, ეს ომარა სიტუაცია კი მაწუხებს და მძაბავს. დაქალი კიდე დაიკიდე რა, რაზე ნერვიულობ, რა მოხდა? Araperia, araperia. რამდენად მნიშვნელოვანი არის ოჯახის წევრების, მეგობრების და ახლობლების თანადგომა ასე დროს და სწორად აღქმა შენი ტკივილის, არა, ამ შემთხვევაში, რაც ახლა ვნახეთ. კი და მეორეს მხრივ ძალიან მნიშვნელოვანია თვითონ ადამიანები იყვნენ სწორად ინფორმირებულები, განსაკუთრებით ახალგაზრდები და ბავშვები, რომ აი მაგალითად ესეთი მიმართვები ჩვენ რაც მოვისმინეთ, სულ ხედავთ ხო, აი ამ მოკლე პრობლემაა ნაჩვენები, სრულწლოვანების მხრიდან როგორაა შეფასებული, ხო, არა უშავს, შენ ხელა შვილი ყავს, კონკრეტულ ადამიანებს რო შევეხოთ ახლა ახლო დღეების ისტორიას, მართლა შვილის ტოლა ადამიანების თემა მოვისმინეთ და საზოგადოებას თავს იცავს იმით, რომ თითქოს არ მოხდება რაღაც ცუდი. თუმცა მეორეს მხრივ აი შეიძლება ვიღაცამ თქვას, რომ ეს არის უბრალოდ კომპლიმენტი და რატომ აქცევთ ამხელა ყურადღებას? აი მაიას მინდა რომ სწორედ ეს კითხოთ პირველად. აი ხაი კომპლიმენტად შეფასებული საკითხის საშიშროება როგორ შეიძლება დავინახოთ უკვე კონკრეტულ ამბავში, კონკრეტულ დაზიანებულ ბავში ან სრულწლოვან ქალში. დათქმას გავაკეთებთ, რომ როდესაც ჩვენ ქალებზე და ბავშ გოგონა გოგოებზე ვლაპარაკობთ, ეს იმიტომ არაა, რომ გამოვრიცხავთ კაცს მსხვერპლს ან ბიჭ პატარა ბიჭ მსხვერპლებს. არიან შევიწროების და მათ შორის სექსუალური შევიწროების მსხვერპლები, მაგრამ როგორც ძალადობის თემაში წამყვანი პრობლემა ეს საკითხები არის ქალებისთვის. სტატისტიკა მოწმობს, რომ 90%-ზე მეტი მსხვერპლებისა სწორედ სქესით ქალები არიან და პატარა გოგოები. თუმცა რა თქმა უნდა, ეს დაუშვებელია ნებისმიერი სქესის ადამიანთან. მოგესალმებით, მართლა ძალიან მნიშვნელოვანია ვიპოვოთ, სად გადის ხვარი ფლირტსა და შევიწროებას შორის, კომპლიმენტსა და შევიწროებას შორის, და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამის შესახებ ინფორმაცია ადრეული ასაკიდანვე ქონდეთ ადამიანებს, ხო, რომ არ შეიშალოთ. ჩემ პირველი მესიჯი არის ხოლმე, როდესაც ახალგაზრდებთან, ბავშვებთან მიწევს ამ საკითხზე საუბარი, რომ პირველი სიგნალი არის, როდესაც ხვდები ადამიანს და ეს ადამიანი მიუხედავად იმისა, რა ურთიერთობა აქვს შენთან, რა სტატუსით არის შენთან წარმოდგენილი, ძალიან უხეშად არღვევს შენს პირად სივრცეს. ეს არის პირველი სიგნალი, რაც გამოიხატება მეტყველებაშიც, აი მაგალითად ფამილიარული ფორმით მიმართვა, მითუმეტეს როდესაც ასაკით უფროსი ადამიანი ან მასწავლებელი ან ლექტორია, ხო, და დამაკნინებელი, ასე ვთქვათ, სიტყვების გამოყენება, ხო, აი აქ იყო ცუნცულ, ხო, ცუნცულ. თუმცა აღიაროთ ისიც, რომ ქართულ საზოგადოებაში ეს ახსნილია, თითქოს ჩვენ ესეთი ურთიერთობები გვაქვს ყოველთვის, ეს არის სიყვარულის გამოხატულება და ხაზგასმით ვამბობ, რომ ეს არის უფრო სრულწლოვანი ასაკის ადამიანების გამართლება,
თუმცა ბავშვებმა უნდა იცოდნენ ის, რასაც შენ საუბრობ. ხო, ზუსტად უნდა იცოდნენ და ეს არის მთავარი ინფორმაცია, რომელიც უნდა მიიღოს ყველა ბავშვმა. მისი პირადი სივრცის დარღვევა, ეს იქნება მეტყველებით, ეს იქნება შეხებით, რომ არის პირველი სიგნალი იმისა, რომ შეიძლება აქ ურთიერთობა რაღაცა საფრთხის შემცველი იყოს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეხლა, როდესაც ფლირტზე ვლაპარაკობთ, ხო, თუ ყველა ჩვენგანი დაფიქრდება, ძალიან იოლად იპოვის განსხვავებას ფლირტსა და შევიწროებას შორის, ხო? ფლირტში ორივე მხარე თანაბრად არის ჩართული, ხო? ორივე მხარისთვის არის სასიამოვნო ეს ურთიერთობა და ერთ მხარეს განსაკუთრებით, აი ვისაც კენაც არის და უშად კომპლიმენტი მიმართული, არ აქვს უხერხულობის განცდა. ანუ რისი თქმა მინდა, რომ რა წამსაც ეს თვითონ უკვე სუბიექტურად ადამიანისთვის მან თავის თავში უნდა დააფიქსიროს, რომ ის გარკვეული ტიპის საფრთხის შემცველ ურთიერთობაში არის, როგორც კი გაჩნდება უხერხულობის განცდა. აი, როგორც კი გოგონას, ქალს გარკვეულ უხერხულობას უქმნის, გარკვეულ, აი ეს ვთქვა, ფოთვას უწევს ეს დამოკიდებულება, ეს უკვე არის პირველი სიგნალი იმისა, რომ ყურადღებით, ასე ვთქვა, ვიყოთ ასეთ ურთიერთობებში. ხო, თუმცა ყურადღებით ყოფნა ძალიან რთულია. და როდესაც ეს არის მიზანმიმართული და ამას თავისი ეტაპები აქვს, როგორც იწყებენ ადამიანები, თავიდან იწყება გრუმინგს ეძახიან ამას ჩვენ ტრადიციულ ენაზე შებმას, სადაც ასაკის შესაბამისად სხვადასხვა მეთოდოლოგიის გამოყენება ხდება. მაგალითად, თინეიჯერ გოგონებთან ეს სხვა ფორმით ხდება, დასრულ ქალებთან სხვა ფორმით ხდება, მაგრამ ეს არის ის ეტაპი, როდესაც რაღაცნაირად ცდილობს ეს ადამიანი, რომ შეგაჩვიოს აი ამ უხამს, ასე ვთქვა, დამოკიდებულებას. და პირველი მარკერი, რითაც ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ იმაზე, რომ შევიწროებას აქვს ადგილი, არის, როდესაც ძალთა ასიმეტრიულობა არსებობს. მაი, დიდი მადლობა. აქ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რამ თქვით თქვენ და მე მგონი ამაზეც უნდა ვილაპარაკოთ. არასასურველობა, ეს გადამწყვეტი ფაქტორია ნებისმიერ ურთიერთობაში, ხო? არასასურველ ურთიერთობაში თუ მამყოფებ, ეს ძალადობრივია უკვე. არ აქვს მნიშვნელობა, განსაკუთრებით რთულია თუ ეს არის სექსუალურ შინაარსის ურთიერთობა. თუმცა არასასურველობის გამოხატვა რა სხვადასხვა ფორმით ხდება? სამწუხაროდ გონიათ, რომ ადამიანებს ყველა ნებისმიერ შემთხვევაში აქვთ შესაძლებლობა ან უნარი იმ მომენტში, რომ აი არ ვიცი, რუპორი დაიკავონ ხელს, დაიძახონ არასასურველია, რასაც აკეთებ შეზდეკ, ანუ ასეთი წარმოდგენებია. რა ხდება განსაკუთრებით, როდესაც ეს დისბალანსია ასაკობრივი, აქ ამ ასაკობრივ დისბალანს მოყვება ძალაუფლება, რომელიც არ არის ხელული, მაგრამ არის ასაკობრივ სხვაობას შორის ბავშვთან და სრულწლოვან ადამიანს შორის, და ბავშვის მხრიდან როგორ ხდება ხოლმე არასასურველობის გამოხატვა? რა არის ის ქცევები, როგორც წესი, რომელიც პროფესიონალებს ველაპარაკებით ამ წუთას უნდა იცოდნენ, რომ ბავშვი სხვადასხვა ფორმით შეიძლება გამოხატავდეს არასასურველობას? სხვადასხვა, აი თუ ისევ სუბიექტურ განცდას დაუბრუნდებით, ერთი იყო უხერხულობა და მეორე ორაზროვნება. ზოგადად სექსუალური შევიწროებისთვის დამახასიათებელ ქცევებში ძალიან ბევრი ნიუანსია, რომელიც უჩენს ადამიანს განცდას, ეს ის არის თუ არა, ხომ არ მეჩვენება. აი ეს არის მეორე ნიშანი, რომელსაც უნდა დავაკვირდეთ. ეხლა ფორმები რო განვიხილოთ, ხო? რა ფორმებია შევიწროების? ეს ბავშვებთანაც, გოგონებთანაც და ქალებთანაც დაახლოებით ერთნაირი ფორმებია, განსაკუთრებით დამაბნეველია და ძალიან ემოციურად მძიმეა ხოლმე. აი არავერბალური მინიშნებები, არავერბალურ მინიშნებებში არის დაჟინებული მზერა თუნდაც, ან რაღაცა გარკვეული ჟესტით გამოხატვა შენი დამოკიდებულების ამ ადამიანის მიმართ, ხო, რაღაცა ინტიმური მზერა, აი ძალიან სიახლე, ეს კიდე არის მეორე ფაქტორი, ძალიან ახლო სახის მიტანა, ეს არის ერთ-ერთი დამახასიათებელი. და ასევე სუნთქვას,
ძალიან ხშირად იყენებენ სექსუალურად შემავიწროებლები, ასე ვთქვათ, სუნთქვას, განსაკუთრებით, აი, ხშირად უთქვამთ, ანუ უფრო რო აქვს ან ბავშვების გასააგება და ამან შიშის განცდაც გამიჩინა, მაგრამ აი ვერ მივხვდი ეს რა იყო და ისეთი რამეა, რასაც ვერ შეედავები, იმიტომ რომ შეიძლება შენ საწინააღმდეგოდ შემოგიბრუნონ და თუ ვინმე შესწრებია ოდესმე, მაგალითად საჯარო სივრცეში შევიწროების შემთხვევას, ხო? მე ჩემი, ასე ვთქვათ, გამოცდილებიდან გამომდინარე, რაც მომისმენია ჩემი, ასე ვთქვათ, პაციენტებისგან არის ხოლმე ის, რომ აი მე პირიქით ხალხმა მე დამიწყო, ანუ აქეთ შემომიბრუნეს, მე დამიწყეს დადანაშაულება იმაში, რომ მე აღვიქვამ არასწორად ვიღაცის ქცევას. არის ესეთი ორაზროვანი ეს დამოკიდებულება. შიში არის, კიდე კონფლიქტი რო არ მოხდეს. აი ამ ვიდეოშიც იყო ზუსტად ის, რომ ჩემ ძმას და мама ჩემს ვერ ვეთქვი. მამაგლა რო ილაპარაკოს. ხო, ამიტომ ეს შიშიც არის, რომ არიდებენ ოჯახის წევრებს კონფლიქტს. ესეთი ნიშნულოვანია. ერთმა გოგონა მითხრა ესეთი რამე, რომ მაგათო ბრიტვები დააქვთო და თუ ხმას ამოიღებო სახეზე ჩამო, აი ეს შიში არსებობდა და ამიტომ უწევდა ჯარო სივრცეში გარკვეულწილად რაღაცნაირად აი ვერაფერს ვერ აკეთებდა ამის თქმა მინდა ხმას ვერ იღებდა, იმიტომ რომ არ ქონდა გარშემო მყოფების იმედი, რომ ისინი დაიცავდნენ. ანუ ისევ რომ დაუბრუნდეთ, ხო, იმედენად ორაზროვანია, დამაბნეველია ეს ურთიერთობები, ეს დამოკიდებულებები, რომ ხშირად აი ეს ორაზროვნების განცდაც სტანჯავს ადამიანს, ხო, და განსაკუთრებით აი თუ კი ის ადამიანი, ვინც ასეთი ტიპის ქცევას ახორციელებს შენს მიმართ, ხო, არის გარკვეული სტატუსის მქონე, არის შენი მასწავლებელი, არის შენი ლექტორი, არის შენი ტრენერი და ასე შემდეგ. სამწუხაროდ შეიძლება იყოს ოჯახის წევრიც. ოჯახის წევრიც, რა თქმა უნდა. აი აქ უკვე კიდე უფრო რთულდება საქმე, იმიტომ რომ აი თქვენ სამართლებრივად, რასაც ეცახით, ნების დამწკუნველი გარემოებები, ხო? ერთ-ერთი მთავარი წამყვანი აი იმისათვის, რომ ხმა ვერ ამოიღო, ვერ გააპროტესტო, ვერც კი მიხვდე რაშია საქმე და მუდამ კტანჯავდეს ეს რაღაცა განცდა, რომელსაც სახელს ვერ არქმევთ, არის სწორედ აი ეს ძალთა ასიმეტრია და შეიძლება იყოს ესეთი თემებიც, განსაკუთრებით თინეიჯერ გოგოებთან და ბიჭებთან. აი სკოლის ასაკის ბავშვებთან ორივე სქესის შემთხვევაში და ყოფილა ესეთი შემთხვევები, ახლა მე პრაქტიკიდან მახსენდება, როდესაც ვთქვათ მასწავლებელი ესაუბრებოდა ამ ბავშვებს ისეთ თემებზე, თითქოს ამით ცდილობდა დაახლოებას, ან დაახლოებას მეგობრული თვალსაზრისით. აი ეს იყო თემები იმის შესახებ, როგორ ხო რა ხდება თინეიჯერობის ასაკში, სქესობრივი მომწიფების საკითხები, იქ პაემანზე საუბრები, ოღონდ ეს არ ხდებოდა, ეს მასწავლებელი ცხადია არ იყო სექსუალური განათლების ან რეპროდუქციული უფლებების პედაგოგი, რომელსაც რა თქმა უნდა ევალება, რომ მსგავს თემები მეცნიერულ დონეზე ახსნას და არა ამ ფორმით, უხეში ფორმით. და საინტერესო ის იყო, ჩვენთან, ჩემთან მაშინ ეს თინეიჯერი, გოგო ბიჭები მოვიდნენ და თქვეს, რომ დაბნეულები ვართ. აი ესე საუბრობს, რაც ჩვენ უხერხულობას გვიქნის. ჩვენ არ გვსიამოვნებს, მაგრამ ის მასწავლებელია და რა გავაკეთოთ? ეს რომ ვუთხრათ, რომ რაღაც აი რასაც საუბრობ არ არის ჩვენთვის მისაღები, სასიამოვნო და უხერხულად გზნობ თავს. შეიძლება უბრალოდ გაიცინოს და თქვას, რომ გეხუმრებით და ანუ ჩვენ მე აღარავინ დაგვიჯეროს. აქედან მთავარი მესიჯი, რაც უნდა ვუთხრათ ჩვენ ბავშვებს, ალბათ დამეთანხმებით ყველა და მაია განსაკუთრებით როგორც პროფესიონალი, რომ მნიშვნელობა არ აქვს გეშლებათ, სწორად შეაფასეთ, დაგიჯერებენ, არ დაგიჯერებენ, ანუ ამით ცდილობთ მეორე მხარის დაცვას პრაქტიკულად. მნიშვნელობა აქვს ერთ რამეს მხოლოდ. უხერხულად ხარ, არ ქსიამოვნებს, გააპროტესტე, გაეცალე, ხმამაღლა მას გაუპროტესტე. ეს არის მთავარი პრევენცია. და გაეცალე, ოღონ ეს გააკეთე პირველივე შემთხვევაში, როგორც კი თავს უხერხულად იგრძნობ. ეს არის ყველაზე კარგი თავდაცვა. ამის მერე შეიძლება განმეორდეს კიდეს მსგავსი რამ, მაგრამ ეს თქვენი დაცვის გარანტია იქნება. მე ვამბობ, როგორც ვთქვათ,
ბავშვუფლებათა ადვოკატი. Და რაც თავარია, სანამ სამართლებრივ დავამდე მივა საქმე, ყველას ინტერესია, რომ რამე ცუდი არ მოხდეს. ამიტომ პირველი, მოусმინეთ თქვენ ხმას, არქსიამონებს, რაც არქსიამონებს, დაუყოვნ და შეწყდეს. დაუყოვნ და გაგეცალოთ ყველა ადამიანი, რომელიც თქვენ უხერხულობას უნდა დააფიქსიროთ, რომ არ მოწონთეს მას. ძალიან მნიშვნელოვანია კიდე ბავშვებთან მიმართებაში და ეს ალბათ მშობლებისთვისაც იქნება ეს ერთგვარი მესიჯი. ჩვენ ბავშვებს ვასწავლით ლამის დაბადებიდან, რომ უნდა დაუჯეროს უფროს. აი, ეხლა ეს მაგალითი რაც მოყევი, ხო, ხშირ შემთხვევაში რაღაცის გაპროტესტება, რაღაცის აი ეს რაღაცაში ეჭვი შეტანა ბავშვის მხრიდან და თუნდაც უფროსი ადამიანს, მithumetes როდესაც სტატუსი აქვს ამ ადამიანს, მისთვის არასთქმა ქართულ აღზრდის სისტემაში არის მიღებული როგორც გაუზრდელობა, ასე ვთქვათ, ხო? აი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ზუსტად ეს ვასწავლოთ ბავშვებს, რომ ნებისმიერ შემთხვევაში, როდესაც უფროსი ადამიანის მხრიდან მისადმი დამოკიდებულება დებულებაში იგრძნობა ღირსების შემლახავი დამოკიდებულება, აი ძალიან გავრცელებული ფორმა შეხებაც სექსუალური შევიწროების დროს და იქიდან უკვე ერთი ნაბიჯია გარყვნილ ქმედებამდე და უკვე სექსუალურ ძალადობას. Да акვე თქვათ ბოდიშო გაწყვეტენ ხოლმე თან ცდილობ რომ სამართლებრივი სახეთ შენ ანუ სექსუალური შევიწროება არის, მე ვთქვი, არ არის ეს სამართლის დანაშაული და ეს არის სამოქალაქო სამართლის სფერო, მაგრამ აი მაიამ თქვა, შეხებაც ხდება სექსუალური შინაარსის. როგორც კი ჩვენს ფიზიკურ უსაფრთხოებას, ან თიც ვინმე დაგვაკარებს სექსუალური შინაარსი და ეს დაკარება არასასურველია, ეს უკვე ეს სამართლის დანაშაულია. აქ აღარ ვლაპარაკობთ შევიწროებაზე, აქ ვლაპარაკობთ დანაშაულზე. სექსუალური შინაარსის დანაშაულზე ეს ადამიანი არის დამნაშავე, ასე რომ ეს მეორე გზავნილით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ერთია რას ლაპარაკობენ, როგორ გვიყურებენ, რას მიგვანიშნებენ, ეს რომ მიუღებელია ვაპროტესტებთ დაუყოვნებლივ და იმიტომ რომ ეს არის სექსუალური შევიწროება. მაგრამ მეორეა, თუ ვინმე უბრალოდ გაბედავს ხელის მოკარებას, ეს უკვე შევიწროება აღარ არის, ეს სამართლის დანაშაულია. აი ეს კაფიოდ უნდა ვიცოდეთ, იმიტომ რომ ბოლო პერიოდში გარდა იმისა, რომ ფლირტად ატარებენ მართლა მამაშვილს შორის ასაკობრივი ზღვარის მქონე ადამიანების სულ არაეთიკურ ზოგიერთ ქვეყანაში ასეთი საუბარი ამ ასაკობრივი სხვაობის გამო დანაშაულად არის გამოცხადებული, პასუხისმგებლობით გეუბნებით, ეს საქართველოში არაა ჩემი აზრით სამწუხაროდ. მაგრამ აი ეს საუბრები ხშირად გადაინაცვლებს ხოლმე ხელის შეხებაში. და თუ პირველი ნაწილი არის შევიწროების ეჭვები გვაქვს და სექსუალური შევიწროება მორალურად მიუღებელი და გასაკიცხი ქცევა, როგორც კი შეხება ძალადობაზე არ ალაპარაკი, ხელის გადაგრეხვაზე არ არის საუბარი, უბრალოდ ხელის შეხება. ეს უკვე სამაც დანაშაულია. მაგალითად ძალიან გავრცელებულია საჯდომზე წამოთმა, ჩქმეტა, ძალიან მიახლოება და შეხება სხვადასხვა, ასე ვთქვათ, ეროგენულ ზონებზე და ჩემს პრაქტიკაშიც ყოფილა ეს შემთხვევაში, ეს გაკვეთილზე ხდებოდა. ანუ შეიძლება საჯარო სივრცეში მოხდეს და იმდენად ახლოს მოვიდეს შენთან პედაგოგი, თითქოს და ეს ამ სიტუაციაში ჩვეულებრივი ამბავია, მაგრამ აი ამ დროს ისე დამოკიდებულებას გამოხატავდეს შენს მიმართ, რომელიც ერთდროულად შიშის და უხერხულობის განცდას გიჩენს და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი ამაზეც ქონდეთ ყურადღება ახალგაზრდებს. ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი და აქვე ღმერთო რამდენი საქმე, ყველა თემაზე კონკრეტული кейსი მახსენდება, ეს არის დრამატული ამბავი. აი ახლა ამ რასაც საუბრობ და მაია გამახსენდა ერთი სექსუალური დანაშაულის საქმე, რომელიც სასამართლოში განიხილება და ერთ-ერთი ეპიზოდი არის სწორედ სავარაუდო დამნაშავეს ედავება პროკურატურა, რომ ბავშვი არასრულწლოვანი კალთაში ჩაისვა და ყელზე აკოცა. ეს არის ფაქტი. ახლა რატომ მოყევი ეს მოსამართლის კომენტარი? იქნებ მამაშვილურად აკოცა. ეს არის მოდი ესე ვთქვათ, იქნებ აკოცა. თეორიულად ამის დაშვება რა თქმა უნდა შეიძლება, მაგრამ
თუ ამ თუ პირველად თავში ეს აზრი მოგვივა და ეს ქცევა ეჭვს არ გაგვიჩენს, მაშინ ჩვენ გაგვეპარება ყველა ის შემთხვევა, სადაც ეს არ არის მამაშვილური უკვე ცუდი კონოტაცია ბოლო პერიოდში, ეს არ არის მეგობრული ურთიერთობა, ეს ერთი, და არ შეიძლება ასე შევხედოთ აპრიორი ფაქტს, სადაც ძალადობის ბრალდებაზეა საუბარი, და მეორე, შეიძლება ვიღაცამ ბავშვს არ აქვს მნიშვნელობა დედმამის გარდა, აი მამაშვილურად ქოცნა რას ნიშნავს, ადამიანი შეეხოს ბავშვს ფიზიკურად ყოველ შემთხვევაში, იმ შემთხვევაშიც კი, როდესაც მშობლებიც იქ არიან. ნებართვა ხომ არ სჭირდება ასეთ ამბავს? და უფრო მეტიც, ნებართვის შემთხვევაში ხომ არ უნდა ჩავრთოთ არასრულწლოვანმა ადამიანებმა თვითკონტროლი, ეთიკური სტანდარტი, რომ უბრალოდ შეიძლება კი გინდა, რომ ყოველყაზე უჩქმიტო, იმიტომ რომ ძალიან საყვარელი ბავშვია, მაგრამ ეს არ შეიძლება. ბოლშენ რა საკის ბავშვზე არის? შეხო ცხოვრობდი და დაკურებული ხარ. ბავშვო შეეხო პოლიციას და ურეკა. არ შეიძლება ნამდვილად აი მეგმენტ რა საკის ბავშვზე არის საუბარი არა. უბრალოდ სხვანაირად შეუძლებელია გაარკვიო ვინ შეეხო რა მიზნით. ამიტომ უბრალოდ აღიარებულია კულტურა, კულტურაში შემოვიდა ეთიკური ნორმა, რომ ბავშვებს არ ვეხები. რა თქმა უნდა. ეს არ შეიძლება. ანუ რა საკის ბავშვზე არის საუბარი მაგ კონკრეტულ ეპიზოდში? პრინციპში აქ როცა ასაკზე ლაპარაკობენ არ არის ზღვა. აი ეგ მაინტერესებს უბრალოდ, როდის ფთავდება მამაშვილური მოფერების ის, ანუ რას ნიშნავს მამაშვილურად მოფერება, როდესაც არც შენი შვილია, არც არავინ, ხო, რეალურად, რატო? ხო, ეს ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. ერთ რაღაცას მინდა კიდე გაუსვა ხაზი. მუძალადის სტრატეგიაში შედის ასევე, რომ მუძალადის ქცევითი პატერნები არის აღწერილი სხვადასხვა ლიტერატურაში და პრაქტიკაში ჩვენ ხვდებით ამას. ერთ-ერთი არის ზუსტად ეს, რომ მუძალადე სანამ ბავშვთან უშუალოდ შევა ურთიერთობაში, ის ძალიან გრძელ გზას გადის ხოლმე და ერთ-ერთი მისი სტრატეგია არის ის, რომ მშობლის თანდასწრებით ის ეხება ბავშვს არასექსუალურად, ასე ვთქვათ, მაგრამ ნახეთ რა საკეთებს, ორმაგ დაცვას აკეთებს. ერთის მხრივ მშობლისთვის ის სანდო პირთა კატეგორიაში შედის, მეორეს მხრივ ბავშვს უჩენს განცდას, რომ ის ნებადართულია მშობლებისგან და შესაბამისად მის ნდობასაც მოიპოვებს და დგება მომენტი, როდესაც ის დაიმარტოხელებს ბავშვს და მერე სხვა ისტორია არავის აღარ ხდება. ასე რომ ესეც არის ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი რამ. ეხლა ბავშვის სექსუალურ განვითარებას თუ გავავლებთ თვალს, ხო, დგება პერიოდი, საერთოდ ზოგადად ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ბავშვის პირადი თან მითუმეტეს ფიზიკური სივრცის პატივისცემა გმართებს ყველას დღიდან დაბადებისა. არ არის სწორი და გამართლებული, როდესაც თუნდაც ერთი თვის ბავშვს კოცნიან გენიტალიებზე, ტაკოზე და ასე შემდეგ. არ არის ეს სწორი. ამით ფაქტობრივად შენ ბავშვს აი თითქოს და დაბადებიდანვე ნორმად უწესებ იმას, რომ ვიღაცას შეუძლია შენ შეულთან ასე ახლოს მოვიდეს. და დგება ასაკი, როდესაც უკვე ბავშვმა მაგალითად პირად ჰიგიენას თვითონ უნდა მიხედოს და აქ, იმიტომ რომ არის შემთხვევები, რომ ზუსტად აი ამ პირადი ჰიგიენის დაცვის მოტივით ხდება ბავშვზე სექსუალური ძალადობა, განკმილი ქმედება. ამისგანაც ბავშვმა უნდა იცოდეს, რომ ამის უფლებაც არ აქვს მშობლებს. ბავშვმა ასევე უნდა იცოდეს, რომ ჩვენ ვეუბნებით, რომ ექიმს შეუძლია, მაგრამ იქვე უნდა აუხსნა ბავშვს, რომ თუ შენ მიხვედი ექიმთან, ჯერ ერთი ბავშვი მარტო ექიმთან არ უნდა დავტოვოთ, ეს ძალიან მნიშვნელოვანი რამიტო კი არა, რომ ექიმებს ასეთი თვალით უყურებთ. ეს ბავშვის უსაფრთხოებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. ბავშვმა უნდა იცოდეს, რომ შენ რომ მიდიხარ ექიმთან, რომ წელში უნდა ჩაქხედოს და ის და ასეთი შემთხვევებიც არის პრაქტიკაში, სამწუხარო. და ის უცებ გადაწყვეტავს, რომ შენ სარძევე ჯირკვლები გაგისინჯოს, ეს არ არის
ნორმალური და ასე რომ აი ეს ცოდნა უცი ძალიან ბევრი ნიუანსი არის ის განხილვაც გვინდოდა დღეს სამწუხაროდ ვეღარ ვეტევით დროში აი ბოლოს შეჯამების სახით მინდა რომ ანას ვკითხო რომ აი რაღაცა შეჯამება გავაკეთოთ ზოგადად როგორ უნდა მოიქცნენ ადამიანები რომლებიც პოტენციურად შეიძლება გახდნენ შევიწროების ან დალადობის ხვერგლი და რომ გავმიჯნოთ ერთმანეთისგან დანაშაული და უბრალოდ შევიწროება რომელ და ორივე შემთხვევაში რა უნდა მოიმოქმედონ გოგოები იქნება ნებისმიერ შემთხვევაში მოქალაქე ეს არ მოეთხოვება ადამიანს არ მოეთხოვება რომ ზუსტად იცოდეს სამართლებრივი შეფასებები რა არის ერთადერთი რამ დავიმახსოვროთ თუ ადამიანები გეურთიერთებიან და ეს არასასურველია ეს ნებისმიერ შემთხვევაში კანონდარღვევა აი როგორი კანონდარღვევა მე იურისტები აუხსნიან ამ ადამიანებს უბრალოდ უნდა ვიცოდეთ რომ არ არსებობს ურთიერთობა სადაც არასასურველობის პირობებში ეს ურთიერთობა შეიძლება კანონის ფარგლებში დარჩეს ამიტომ მთავარი გზავნილი როგორც ახალგაზრდა ქალებს ბიჭებს პატარა გოგოებს პატარა ბიჭებს პირველივე შეგრძნება იმისა რომ რაღაც არასწორი ხდება რაღაცა უხერხულობა რაღაც არ მომწონს არის საფუძველი იმისა რომ ეს ურთიერთობა შეწყდეს დაუყოვნებლივ და უკვე საბედნიეროდ გაცხებთ მეტი ადამიანი გვიჭერს ერთმანეთს ვუჭერთ მხარს ეს მხარდაჭერის სივრცე გაფართოებულია არსებობენ ადვოკატები არსებობენ იურისტები რომლებიც ეხმარებიან ადამიანებს და არსებობენ პროფესიონალები მაიას მსგავსი გარდა პროფესიონალისა მაია არის ძალიან კარგი მეგობარი და კარგი აქტივისტი მოკლედ ჩვენ ვართ ერთმანეთთან ამის თქმა მინდა ეს უნდა ვიცოდეთ და იმაზე ბევრი ვართ ვიდრე ვიყავით თქვა 2016 წელს ერთადერთი რამ უბრალოდ დავიმახსოვროთ რომ რაც არასასურველია ეს კანონდარღვევა ამიტომ ვაპროტესტოთ პირველივე შეგრძნებისთანავე რომ გადავრჩეთ რთულ შემთხვევებს და გადავარჩინოთ რა თქმა უნდა ბავშვები რთულ შემთხვევებს კონსულტაციებიც ამ თემაზე არის შესაძლებელი უფრო დეტალური ვისაც დაინტერესებს ანა ერთ დავამატებთ რომ ვიცი რომ პრაქტიკიდან გავუმდიდეთ ძალიან მნიშვნელოვანი ანია ხშირად ბავშვები თავს იკავებენ და არ ამბობენ თუნდაც შევიწროების შემთხვევის შესახებ იმიტომ რომ მათ აქვთ განცდა რომ არ დაუჯერებენ რომ ბრალს დასდებენ ამაში ამიტომ მე მგონი ბავშვებისთვის საყურადღებო თუნდაც ვთქვათ რომ 16 წლამდე 16 წელს მიუღწეველ პირთან ნებისმიერი ისეთი ტიპის სულოვანის მხრიდან ეს არის დანაშაულიდან ხო ეს არის უკვე დანაშაული და ბოლოს შეიძლება მართლა სწრაფად ბოლო კომენტარი და მაიავე რა ზრუს ვერ დავასრულებთ საუბარს ისე კარგად გამოგვდის ერთმანეთში მაგრამ ბავშვმა ისე შეიძლება ბევრი ფიქრობს რომ კი რაღაცა მინდა კითხო მაგრამ ახლა დედამ არ მინდა გაიგოს მამამ არ მინდა გარანტირებულად გეუბნებით რომ ეს არის კონფიდენციალური ჩვენთან დარეკვა მაიასთან საუბარი სამართლებრივი კონსულტაციისა კითხვებს თუ დაგვისვამთ ჩვენ ყველაფერზე დეტალურად გეტყვით და ჩვენ არ ვუკავშირდებით მშობლებს და არ ვატყობინებთ რომ თქვენმა შვილმა დარეკა და რაღაც თემაზე ინფორმაცია სურდა ასე რომ შვიდად წნარად და კონფიდენციალობის გარანტიით შეგიძლიათ დარეკოთ და კონსულტაციები მიიღოთ ხო ძალიან დიდი მადლობა ამ თემაზე საუბრისთვის აი ან სტარდინასტორად აღნიშნა რომ ხარდაჭერის სივრცე გაზრდილი არის ძველ წლებთან შედარებით და ერთ-ერთი გზა იმისათვის რომ ამას როგორც საზოგადოება ისე ბებძოთ არის რომ ამზადო ვისაუბროთ და ხმა მოიღოთ და პირველივე შემთხვევის დროს ხმა ავიმაღლოთ და გავაპროტესტოთ რომ ამ ყველაფერს გართულებები და უფრო რთული გამოსასწორებელია ხოლმე მსგავსი შემთხვევები დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ მადლობა წარმატებების შემდეგ ხუთ შაბათამდე ჩვენს მაყურებელს რამდენიმე წუთით დავემშვიდობებით და ისევ ვისაუბრებთ განათლებას და ანახურზე შემოგვიერთდება საქართველოს უნივერსიტეტთან დაგველოდეთ